მოგესალმებით, ჩვენი სტუმარი იქნება ახალი გეოპოლიტიკის კვლევის ქსელის აზია წყნარი ოკეანის რეგიონის სექციის ხელმძღვანელი უკრაინა-ჩინეთის ურთიერთობების, ჩინეთის საგარეო პოლიტიკის პოსტსაბჭოთა სივრცის ექსპერტი იური პოიტა. რამდენიმე წამში შემოგვიერთდება ბატონი იური. ჩვენი სასაუბრო თემა იქნება, რა თქმა უნდა, ჩინეთი და ჩინეთის ოფიციალური პოზიცია უკრაინის ომთან დაკავშირებით, ექსპერტების ნაწილის შეფასებით. ოფიციალური ჩინეთის პოზიცია არის ნეიტრალური, თუმცა მათივე შეფასებით ეს ნეიტრალიტეტი უფრო პრორუსულია, ვიდრე პროუკრაინული. Სტუმარი შემოგვიერთდება. Здравствуйте, Юрий, и огромное спасибо. მოგესალმებით ბატონო იური. მადლობა ინტერვიუსთვის. რუსეთსა და უკრაინას შორის ომი გახდა ევროკავშირი ჩინეთის სამიტის მთავარი თემა, რომელიც 1 აპრილს ვიდეო კონფერენციის საშუალებით გაიმართა. დღევანდელი სამიტი არ არის ჩვეულებრივი, რადგან ეს არის სამიტი ომის დროს. განაცხადა ევროპული საბჭოს თავმჯდომარე შარლ მიშელმა. სამიტის დასრულების შემდეგ არ ყოფილა არც მხარეთა ერთობლივი განცხადება და არც ერთობლივი პრესკონფერენცია. როგორ შეაფასებთ ამ სამიტს და რა არგუმენტებით ცდილობდნენ თქვენი აზრით ევროკავშირის ლიდერები ჩინეთის ხელმძღვანელობის დარწმუნებას, რომ ჩინეთის მხარდაჭერა უკრაინასთან მიმართებაში უფრო ნათელი და გასაგები გახდა? Спасибо большое за вопрос, спасибо большое за возможность. მადლობა კითხვისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. დიდება უკრაინას. რა თქმა უნდა, ევროკავშირი ჩინეთის სამიტის მიმართ ყურადღება და მოლოდინები საკმაოდ დიდი იყო, რადგან ორივე მხარისთვის ეს მნიშვნელოვანი სამიტი გახდათ. თუ დავაკვირდებით, ვნახავთ, რომ აქცენტები მხარეებს აბსოლუტურად სხვადასხვა აქვს. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის განცხადებებს და ოფიციალურ გამოსვლებს თუ ვნახავთ, იქ უკრაინის შესახებ არაფერია ნათქვამი. ჩინეთის განცხადებებში, როგორც ჩინეთის პრემიერის, ასევე სხვა ოფიციალური პირების მთავარი აქცენტი ძელვადიან კომპლექსურ ურთიერთმომგებიან ურთიერთობებზეა საუბარი ჩინეთსა და ევროკავშირს შორის. ეს პოლიტიკა კი ჩდება ჩინეთის სტრატეგიაში, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგობის პოლიტიკის ნაწილია და მიმართულია სტრატეგიულ კონკურენციაში უპირატესობის მოპოვებისკენ. იმ ფონზე, როდესაც ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობები უარესდება, ჩინეთისთვის სტრატეგიულად რამდენიმე მიმართულებაა მნიშვნელოვანი. პირველი, ევროკავშირის ბაზარი, უდიდესი ბაზარია. ეს არის ტექნოლოგიებთან წვდომა, მათ შორის მიკროელექტრონიკაზე, ენერგეტიკაზე, რაც უმნიშვნელოვანესია ჩინეთისთვის. ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატები თანმიმდევრულად და მიზანმიმართულად ზღუდავს საკუთარ ტექნოლოგიებთან ჩინური კომპანიების ხელმისაწვდომობას. შესაბამისად, ჩინეთის მიზანია ევროკავშირთან ურთიერთობები გააღრმავოს. შარშან ჩინეთსა და ევროკავშირს შორის ხელი მოეწერა ყოვლისმომცველ ხელშეკრულებას, რომელიც გულისხმობდა ინვესტიციების განხორციელებას ჩინეთში. ეს დოკუმენტი შეჩერებულია და ევროკავშირმა მისი რატიფიცირება არ მოახდინა. მიუხედავად იმისა, რომ ამ შეთანხმებას გერმანიაც ლობირებდა, ეს საკითხი კი დღეს ჩინეთისთვის სერიოზული პრობლემაა. ამასთან ჩვენ ვნახეთ ისიც, რომ შარშან ევროკავშირმა მიზანმიმართულად დაიწყო ჩინეთზე სანქციების დაწესება, რაზეც ჩინეთის მხრიდანაც ევროკავშირის კომპანიებისთვის და წარმომადგენლებისთვის საპასუხო სანქციები დაწესდა. ამ ფონზე ჩინეთის მთავარი მიზანია ევროკავშირთან ურთიერთობების აღდგენა და შექმნას ისეთი გარემო, რომ ეკონომიკის და ტექნოლოგიის მიმართულებით თანამშრომლობა განვითარდეს. უნდა აღინიშნოს, რომ ევროკავშირის მხრიდან აქცენტები იყოს სულ სხვა მიმართულებით. ყველა მიცის, რომ ურთიერთობების გაღრმავება ჩინეთთან მომგებიანია, მაგრამ ზოგჯერ სარისკოცაა, რაც აღნიშნულია კიდევაც ევროკავშირის ჩინეთთან მიმართებაში არსებულ სტრატეგიაში. ჩინეთის დამოკიდებულება რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით ფასდება პრორუსულ ნეიტრალიტეტად. ის თავს იკავებს ამ საკითხში ჩარევისგან და ამის შესახებ მუდმივად აცხადებს. თუმცა რიგ მიმართულებებზე არაფორმალურად ჩინეთი უფრო მხარს რუსეთს უჭერს, რაც ევროკავშირისთვის მთავარი საკითხი და ინდიკატორია. რაც შეეხება თქვენი კითხვის მეორე ნაწილს, თუ რა არგუმენტები ჰქონდა ევროკავშირს იმისათვის, რომ ჩინეთის პოზიცია უკრაინასთან დაკავშირებით უფრო მკაფიო და გასაგები იყოს და ომის შეჩერებაში თავისი წვლილი შეიტანოს, აქ შემიძლია გითხრათ ის, რომ ჩინეთი ერთ-ერთი გლობალური მოთამაშეა. ის გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრია. მას აქვს შესაძლებლობა და ინსტრუმენტი იმისა, რომ რუსეთს ზეწოლა მოახდინოს და შეაჩეროს ომი. ამასთან ჩინეთი მუდმივად აცხადებს, რომ საერთაშორისო სამართალს მხარს უჭერს და გაეროს წესდება მისთვის
ჩინეთისთვის საბაზისოა საერთაშორისო ურთიერთობებში. შესაბამისად, ევროკავშირმა მოუწოდა ჩინეთს რეალურად დაუჭიროს მხარის საერთაშორისო სამართალს, რადგან უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე რუსეთის ომი საერთაშორისო სამართლის დარღვევის მკაფიო და ნათელი დასტურია. ასევე ომის წარმოების წესების დარღვევაც სახეზეა. ეს ომი სამხედრო დანაშაულის ნათელი მაგალითია. შესაბამისად, ჩინეთი, რომელიც ამბობს ერთგულია საერთაშორისო სამართლის, ის ვერ იქნება ამ პროცესების მიღმა. და ბოლოს, ევროკავშირის მხრიდან იყო მინიშნება იმის შესახებ, რომ თუ ჩინეთი რაღაც ფორმით გაუწევს სამხედრო დახმარებას რუსეთს, ან სანქციების გადალახვაში ხელს შეუწყობს, ნებისმიერი გრძელვადიანი პროექტები იქნება მყისიერად გაჩერებული. დღეს რთული სათქმელია ამის გაკეთების მექანიზმი და რეალური სურვილი თუ არსებობს ევროკავშირში, მაგრამ განცხადებების დონეზე ეს მკაფიოა, გასაგებად იყო ნათქვამი და არ ტოვებს ინტერპრეტაციის საშუალებას. Ответили на этот вопрос, но все-таки я задам, чтобы вы более смогли ответить на этот вопрос. მართალია ნაწილობრივ ამ საკითხზე ისაუბრეთ, მაგრამ მინდა უფრო ვრცლად გავშალოთ ეს თემა. სამიტის შემდეგ ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ პრეს-რელიზი გაავრცელა. განცხადებაში სიტყვა ომი არ არის გამოყენებული. განცხადებაში გამოიყენება ტერმინი უკრაინის კრიზისი ან უკრაინის საკითხი. პრეს-რელიზში არც ტერმინი სპეციალური სამხედრო ოპერაცია იყო გამოყენებული. ამით როგორ ჩანს, ჩინეთი ომის საკითხში ნეიტრალური პოზიციის შენარჩუნებას ცდილობს. იზიარებთ თუ არა იმ აზრს, რომ ჩინეთის ნეიტრალიტეტი ომთან მიმართებაში უფრო პრორუსულია, ვიდრე პროუკრაინული. Спасибо большое. Абсолютно согласен с тем, что აბსოლუტურად ვიზიარებ ასეთ მოსაზრებას. დიახ, ჩინეთის ნეიტრალიტეტი უფრო პრორუსულია ვიდრე პროუკრაინული. ჩინეთი მუდმივად აცხადებს იმის შესახებ, რომ მშვიდობიანი მოლაპარაკებებს მხარს უჭერს და ამბობს, რომ მან არ იცოდა რუსეთის ამ ეგრეთ წოდებული სპეციალური სამხედრო ოპერაციის შესახებ. მაგრამ ამასთან ჩინეთის რეალურ მოქმედებებს თუ დავაკვირდებით, ვნახავთ, რომ მათი პოზიცია უფრო პრორუსულია. როდესაც საუბრობ ჩინეთის პრორუსულობაზე, მაქს მხედველობაში ის, რომ ჩინეთის პოზიცია რუსეთის მოქმედებებზე არ ეყრდნობა საერთაშორისო ნორმებს და სამართალს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ჩინეთი მუდმივად უკრაინის წინააღმდეგ გამოდის საერთაშორისო რეზოლუციებთან დაკავშირებით, რომელიც რუსეთის აგრესიას ეხება. ჩვენი მსმენელისთვის, რომ გასაგები იყოს, უკრაინა ყოველწლიურად გაეროში 2 რეზოლუციას აყენებს, რომელიც ეხება ყირიმში ადამიანის უფლებების დარღვევას და დემილიტარიზაციას. ჩინეთი კი ყოველთვის ამ რეზოლუციის წინააღმდეგ აძლევს ხმას. ასევე ჩინეთი არასოდეს არ ამბობს, ვინ არიან კონფლიქტის მხარეები და არასოდეს გაუკრიტიკებია რუსეთი ომის დაწყებაში. ამის პარალელურად ჩინეთი მუდმივად აკრიტიკებს აღმოსავლეთით ნატოს გაფართოებას. ამ კონტექსტში აცხადებს, რომ უკრაინის კრიზისი ნატოს დესტრუქციული პოლიტიკის შედეგია, რაც პოსტსაბჭოთა ქვეყნების ალიანსში გაწევრიანებაში გამოიხატება და ამერიკის შეერთებული შტატების დესტრუქციული პოლიტიკაცაა. ამასთან უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ჩინეთი 2014 წლიდან მუდმივად აკრიტიკებს რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს. ამბობს, რომ ეს სანქციები არაობიექტურია და ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებას ხელს არ უწყობს. და ბოლოს, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩინეთი ხარს უჭერს რუსულ დეზინფორმაციასაც. ჩინური მედია აქცენტირებს იმაზე, რომ თითქოს და უკრაინის ტერიტორიაზე ამერიკის შეერთებული შტატების ბიოლაბორატორიები არსებობს და თითქოს რამე კავშირი ჰქონდეს უკრაინას კორონავირუსის შექმნასთან. ფიქრობ, რომ ჩინეთისთვის რუსეთის აგრესია უკრაინის წინააღმდეგ იყო არამომგებიანი და მოულოდნელი, რადგან ჩინური დიპლომატია რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ვინაიდან ოფიციალურად მუდმივად ჩინეთი აცხადებს, რომ ერთგულია საერთაშორისო სამართლის, მაგრამ რუსეთის ქმედებებს ამ ნორმებიდან გამომდინარე არ აფასებს. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩინეთის ინიციატივის ერთი სარტყელი, ერთი გზის ლოჯისტიკური ქსელი წყდება. მხედველობაში მაქვს აგროპროდუქტების იმპორტი უკრაინიდან და რუსეთიდან. ამ ქსელის ხაზი დასავლეთის მხრიდან დაწესებული სანქციების გამო ირღვევა. არის მოსალოდნელი, რომ ჩინეთის პრორუსული ნეიტრალიტეტით მისი იმიჯი შეიძლება ძალიან შეილახოს. არაერთი ანალიტიკოსის შეფასებებია იმაზე, რომ ჩინეთიც გარკვეული დოზით პასუხისმგებელია უკრაინაში მიმდინარე ომზე. ევროკავშირის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მყისიერი
რეაქცია ექნება ნებისმიერ ქვეყნის მიმართ, რომელიც რუსეთს სანქციებისგან თავის დაღწევის მიმართულებით დაეხმარება, ეს ჩინეთისთვის ნამდვილად გამოწვევაა. აქედან გამომდინარე, ჩინეთი დღეს ძალიან რთულ მდგომარეობაშია. ბოლო რამდენიმე წელია ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის გრძელდება ახალი ეტაპი საერთაშორისო ურთიერთობების, რომელიც გრძელვადიანი საერთაშორისო კონკურენციაში გამოიხატება. ჩინეთს სურს გრძელვადიანი კონკურენციის მიმართულებით უპირატესობა მოიპოვოს და 2035 წლისთვის მზე სახელმწიფო გახდეს. თქვენ იცით, მათი სურვილია, რომ ჩინეთის ეკონომიკა მსოფლიოში გახდეს პირველი. ყოველწლიურად ჩინეთის ეკონომიკა 6%-იან ზრდას ინარჩუნებს და 10 წელიწადში მისი ეკონომიკა მსოფლიო ეკონომიკის 60%-ს მიაღწევს. ჩინეთი ემზადება გახდეს ერთ-ერთი მსოფლიო სახელმწიფო, როგორც ეკონომიკურად, ასევე ტექნოლოგიურად. ამისათვის ჩინეთისთვის მნიშვნელოვანია რუსეთთან მეგობრული და პროგნოზირებადი ურთიერთობების შენარჩუნება. შესაბამისად, მას ეშინია ამერიკის შეერთებულ შტატებთან კონკურენციაში პირისპირ სტრატეგიული პარტნიორის გარეშე აღმოჩნდეს. აქედან გამომდინარე, ყველანაირად შეეცდება ჩინეთი კეთილმეზობლური ურთიერთობები შეინარჩუნოს რუსეთთან, მაგრამ განმეორდები და აღნიშნავ, რომ ამ ეტაპზე ჩინეთი სამხედრო დახმარებას არ გაუწევს რუსეთს. ასევე ჩინეთი ძირითადად არ დაარღვევს რუსეთზე დაწესებულ სანქციებს, მაგრამ სავაჭრო ურთიერთობებს გააგრძელებს კრემლთან. და ბოლოს, რუსეთთან სახის შესანარჩუნებლად ჩინეთი შეეცდება იმ პროპაგანდის გაძლიერებას, რომ ამ კრიზისში დასავლეთი ადამნაშავე. ის ოფიციალურად გააგრძელებს ნეიტრალური პოზიციის შენარჩუნებას და ომის საკითხისგან დისტანცირებას. Я думаю, что ситуация будет развиваться таким образом. И обязательно также хочу спросить... აქვე უნდა გკითხოთ, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ჩინეთში ვიზიტზე. როგორ შეიძლება ეს ვიზიტი შეფასდეს და რა მოლოდინები არსებობდა? Визита Лаврова в Пекин. Мы, конечно же, видим о том, что обе стороны ჩვენ ვხედავთ, რომ ორივე მხარე საკუთარ პოზიციებს არ ცვლის. მხარეები აცხადებენ, რომ რუსეთ-ჩინეთის ურთიერთობები სოფლიოში მშვიდობის დამყარებისკენ არის მიმართული, მაგრამ ყველას გვესმის, რომ რეალურად ეს ასე არ არის. საუბარია ჩინეთსა და რუსეთს შორის ულიმიტო სტრატეგიულ ურთიერთობებზე, მაგრამ ამავდროულად ვხედავთ, რომ ამ ურთიერთობებში ლიმიტი და მკაფიო საზღვრები არსებობს. ეს გამოიხატება იმაში, რომ არ არის მათ შორის შექმნილი სამხედრო ალიანსი. ჩინეთი არ აპირებს რუსეთს სანქციებისგან თავის დაღწევაში დაეხმაროს და ასე შემდეგ. ეკონომიკურ ურთიერთობებს განავითარებს, მაგრამ ისე, რომ სანქციების რეჟიმი არ დაარღვიოს. ვინაიდან ჩინეთს კარგად ესმის, რომ რუსეთის მიმართ სანქციებს თუ დაარღვევს, თავად აღმოჩნდება ამ სანქციების ქვეშ. პროპაგანდის თვალსაზრისით ჩინეთი გააგრძელებს რუსეთის ხაზს, რომ ყველაფერში დამნაშავეა ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები. ჩემს მაგალითზე გეტყვით, რომ ჩინური მედიის წარმომადგენლები ომის პირველ დღეებში აქტიურად მირეკავდნენ და სურდათ არსებულ მდგომარეობაზე ჩავეწერეთ. მაშინ ვერ ვახერხებდი აქტიური დაბომბვების გამო. თუმცა რამდენიმე დღის შემდეგ მათი დამოკიდებულება შეიცვალა და დღეს უკვე პირად საუბრებში მეუბნებიან, რომ მთავრობამ უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გაშუქებას ტაბუ დაადო. ჩინეთის ხელისუფლებისთვის მნიშვნელოვანია რუსეთის ნარატივი ომზე შეძლების დაგვარად შეინარჩუნოს, ხოლო უკრაინიდან მოვლენების გაშუქებით ჩინეთის მოსახლეობაში გაჩნდებოდა სხვა განსხვავებული მოსაზრებები, ვინაიდან უკრაინელი ექსპერტები აუცილებლად იტყოდნენ ჩინეთის პოზიციებზეც, რუსეთის აგრესიაზე, ამიტომ მათ მიიღეს გადაწყვეტილება ომის რეალურ მოვლენებზე გაშუქება აეგრძალათ. როგორც ჩინელი ჟურნალისტები მეუბნებიან, მხოლოდ იმ ინფორმაციების გაშუქების შესაძლებლობა აქვთ, რომელიც ხელისუფლების მიერ არის გადამოწმებული და შეთანხმებული. რომ დავუბრუნდე ლავროვის ვიზიტს ჩინეთში, რუსეთის სასარგებლოდ ჩინეთის პოზიციების საგრძნობლად შეცვლა მოსალოდნელი არ არის. И мой последний вопрос. და ბოლოს, უკრაინისთვის ამ წუთისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რუსული აგრესიის შეჭერება. ამ პროცესში ჩინეთის როლი როგორია და როგორ წარმოგიდგენიათ ამ საკითხის მოგვარება? И как вы видите решение данного вопроса?
Я думаю, что роль Китая, конечно, могла бы... ამ პროცესში ჩინეთის როლი შეიძლებოდა ყოფილიყო ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ის გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივ მოქმედი წევრია. შესაბამისად, მას შეუძლია საგრძნობი როლი შეიტანოს როგორც დიპლომატიის, ასევე ეკონომიკური მიმართულებით, რადგან ჩინეთი ერთ-ერთი ძირითადი ეკონომიკური პარტნიორია რუსეთისთვის. ჩვენ ვხედავთ, რომ სანქციების პარალელურად, როდესაც რუსეთისთვის დასავლური ბაზარი იხურება, ის ცდილობს დივერსიფიცირება მოახდინოს ჩინეთის ბაზრის ხარჯზე. მართალია, რუსეთისთვის ეს არც თუ ისე მარტივია, რადგან რუსული გაზი მაინც ევროპის ქვეყნებთან არის დაკავშირებული და ძირითადად გაზის ექსპორტი სწორედ ამ ქვეყნებზე მოდის. ჩინეთს აქვს დიდი შესაძლებლობა მოახდინოს რუსეთზე გავლენა. ჩინეთის სურვილის შემთხვევაში პირველ რიგში მას შეუძლია მკაფიოდ განაცხადოს ომის შესახებ და ვფიქრობ, რომ განცხადებაც კი მოახდენდა რუსეთის ხელისუფლებაზე ზეგავლენას და ეს კრემლში პანიკას გამოიწვევდა. როგორც ზემოთ აღვნიშნეთ თქვენთან საუბარში, 2014 წლიდან ჩინეთი ინარჩუნებს პრორუსულ ნეიტრალიტეტს. ის არ ერეოდა არც უკრაინის, არც რუსული მხარის მხრივ პროცესებში. აქ მხედველობაში მაქვს სამხედრო დახმარება. სამხედრო გამოფენებშიც კი არ ღებულობდა მონაწილეობას, რომელიც კიევში იმართებოდა. ჩინური სამხედრო შეიარაღების ექსპორტში რუსეთი არ ფიქსირდება, რითაც ნეიტრალიტეტის სამხედრო თვალსაზრისით შენარჩუნებულია. არც ნორმანდების ოთხეულში, არც მინსკის ფორმატში ყოფილა ჩინეთი. ჩინეთის ერთადერთი განცხადება მახსენდება. 2016 წელს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას ჰქონდა მცდელობა სტრატეგიულად ჩვენთვის მნიშვნელოვან უკრაინულ კომპანიაზე, Motor Stitch-ზე კონტროლი მოეპოვებინა. კომპანია, რომელიც თვითმფრინავების ძრავებს აწარმოებდა და 28,000 ადამიანი იყო დასაქმებული. ცდილობდა ამ კომპანიის აქციების შესყიდვას და შემდეგ წარმოების ჩინეთში გადატანას. ჩინეთის ეს მცდელობა უკრაინელი ექსპერტების მხრიდან შეფასდა როგორც ჩინეთის სპეცსამსახურების ოპერაცია, რომლის მიზანი იყო მთავარ ტექნოლოგიურ საწარმოსთან წვდომის დამყარება, რაც უკრაინის სამხედრო ინდუსტრიისთვის სერიოზულ საფრთხეს შექმნიდა. როდესაც ეს საკითხი შეჩერდა, სწორედ ამ საკითხზე კიევში იმყოფებოდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯონ ბოლტონი, იმ მიზნით, რომ საბოლოოდ ეს პროცესი გაჩერებულიყო და უკრაინის ხელისუფლებაზე ზეწოლა მოეხდინა. მაშინ ჩინეთის მხარემ გააკეთა განცხადებები იმის შესახებ, რომ ამ პროცესში ამერიკის ჩარევა მიუღებელი იყო და ამავე განცხადებაში იყო მინიშნება იმის შესახებ, რომ თითქოს და ჩინეთი საერთაშორისო დონეზე უკრაინის საკითხს ხელშეუწყობდა. ეს იყო პირველი განცხადება უკრაინასთან დაკავშირებით და თითქოს და გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით ჩინეთი მკაფიო პოზიციას დაიჭერდა. თუმცა ამ განცხადებებს არანაირი რეალური ნაბიჯები არ მოჰყოლია. იყო თითქოს და მცდელობა უკრაინულ-ჩინური ურთიერთობების გაუმჯობესების და ჩინეთის როგორც მშვიდობის მყოფელის იმიჯის შექმნის, მაგრამ პრორუსული ხაზი ამავე სიტყვებშიც იყო შენარჩუნებული. ეს არ იყო და არ არის უკრაინული კრიზისი, ეს არის უკრაინა-რუსეთის ომი. ჩინეთი კი ტერმინით უკრაინის კრიზისი რუსეთისგან პასუხისმგებლობას ხსნის. თავისი განცხადებებით ქმნის ისეთ აზრს, თითქოს და უკრაინაში სამოქალაქო ომი მიმდინარეობს. ამასთან ჩინური მხარე აცხადებს, რომ უკრაინას ჰუმანიტარულ დახმარებას გაუწევს. ვფიქრობ, რომ რეალურად ის ამას იზამს. რაც შეეხება ომის დასრულების მიმართულებით ჩინეთის როლს, ამ დრომდე პეკინის მხრიდან მსგავსი ნაბიჯები არ შეიმჩნევა. ჩინეთი რუსეთ-უკრაინის შორის მოლაპარაკებების პლატფორმადაც არ მოიაზრებს საკუთარ თავს. როგორც ჩანს, მას ეს უბრალოდ არ სჭირდება, რადგან ჩინური დიპლომატიისთვის შეიძლება ეს პროცესი ჩიხური აღმოჩნდეს. უკრაინა ახლა ცდილობს ააშენოს ახალი უსაფრთხოების სისტემა, ამით მშვიდობიან შეთანხმებას მიაღწიოს და უსაფრთხოების გარანტიები რამდენიმე ქვეყნისგან მიიღოს. მათ შორის საუბარია კოლექტიურ უსაფრთხოებაზე. არის მცდელობა ამ ქვეყნებს შორის ჩინეთის იყოს ჩართული. აღნიშნულ საკითხზეც ჩინეთი ამ დრომდე ფრთხილ პოზიციას იკავებს. ჩემი აზრით, არ მგონია ჩინეთმა გარკვეული უსაფრთხოების გარანტიები მისცეს უკრაინას, გარდა გარკვეული განცხადებებისა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩინეთის როლი ომის შეჩერების პროცესში მინიმალური იქნება. მე პესიმისტურად ვუყურებ იმას, რომ ომის შეჩერებაში ჩინეთმა გარკვეულწილად იაქტიუროს.
Спасибо большое. С вами очень интересно. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Ფიქრობ, ჩვენ არერთხელ შევხვდებით ამ ეთერში ერთმანეთს. მიიღეთ ჩემგან სოლიდარობა. დიდება უკრაინას. Солидарность. Слава Украине. Героям слава, вам тоже большое спасибо. До свидания. До свидания. მე შეგახსენებ ჩვენს კითხვებს პასუხობდა უკრაინა-ჩინეთის ურთიერთობების ჩინეთის საგარეო პოლიტიკის პოსტსაბჭოთა სივრცის ექსპერტი იური პოიტა.